დღეს მეგობრებო სტუმრად მოვიწვიე გიოს მეშე გეიმერი და დღეს ვითამაშებთ მეგობრებო სამ ხელს Duo Showdown-ი, Knockout-ი და Brawler-ი. ხოლო ვინც ახლა ბრძანდებით მეგობრებო, არხი გამოიწეროთ, ვიდეო დავალაიქოთ, დავიდეთ მეგობრებო 500 გამომწერზე და გილოცავთ აღდგომის უწყინვალე დღესასწაულებს და გვიანებით. და გიო, როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ? რავი, არა მიშავს ჩემო ძმა, შენ როგორ ხარ? რავი მეც ნიჩეოდ რა ვარ რა, იმედია ამ ვიდეოთი 500 გამომწერზე არ ვარ ალბათ. ნახოთ მეგობრებო, ამიტომ არხი გამოიწერეთ და 1000 გამომწერზე ტარდება მეგობრებო. Brawl Stars აკაუნტის გათამაშება და 900 გამომწერზე დაიწყება აკაუნტის განხილვა. ეხლა კი მე ამასობაში Brawler-ს ავირჩევ რომელიმეს, მაგრამ გიოს აქვს ეხლა 600 თასამდე, ანუ მაღალ თასიანი Brawler 600-მდე. ედგარს დედა ეტირა, იმდენ ჩამოვიდა 864-ზე, იმიტომ რომ ნები აღარ მაქვს და გვინდა რამდენი 600 იყავს ხო გიოს? მე მაქვს El Primo, El Primo is here. მოდი მე წამოვალ El Primo-თი. You lose! ო. მეც გილოცავთ მეგობრებო, მეც გილოცავთ და ეს არის ბრავალ. ეხლა კი დავ. ო, შენი აზრით გიო ვიყიდო 2000 ბლინგით El Primo-ზე ახალი სკინი, მაგრამ მეზარება რა დახარჯვა იყოს რა. ჩემი სკინის გამო ვიყენებ რა. ვამპირი El Primo ძმა, ვამპირი El Primo, ნახე ძმა. დავაი დავრეტოთ. El Primo! 603 თასი გაქვს შენ, 604 მე. მაგარი დამთხვევაა. ნანა. მიდი, მიდი და მიდი, მიდი, შეივსე ბიჭო, ე ბიჭო, მსოფლიოს მასშტაბით რამდენს უწერია და 10-5 კაცი ვერ შეგროვდა ჩემი. მე კაიფები. და და და. ესე და ასე და დაიწყება მეგობრებო ჩვენი ცეცხლოვანი თამაში და წავიდა. El Primo! Face of ეს ასე. მოდი, მოდი ლამაზ, აუ დერილი, come here big baby. აუ baby კი არა, აუ რას მაპნევე? აბა გიო, შენი ძმა შუაზე უნდა გადაიხიო. ბიჭო, ამ გაჭირებულებთ რა უნდათ მაგას? ეხლა რა ვფიქრობ? რა უნდათ ამ გაჭირებულებთ? დროზე ელ პრიმო დასპაუნდი რა. იქეთ კოლტი, იო ბიჭო, სუპერი არ მაქვს, თორე დავაი გადავხვდი გემრიელად ეგა პერფექტო მუჩაჩო. მოდი კოლტი, მოდი ძმა კოლტი გავიგდოთ. აა ეს ვაფშე აქ დახტა. აუ გადახტა ეს ნუბი. აუ რა დროს გადახტა. კი გთხოვ არ მოკვდე ეგ ყველაზე. ჰო რა გადარჩა. ძალიან კაი. სუპერი მაქვს. სუპერი მაქვს. მოდი მოდი ლამაზო ნუ იგვიანებ, იმიტომ რომ ჩემი შეყვარებული ჯარში აუ დერილი ეხა იკოტრიალებს. მე ამ კოტრიალის თავი არ მაქვს ძმა. მოდი გიო ვაიძულოთ რომ დერილმა იკოტრიალოს. შევძლებთ? ა? მერე მე რო და ე იბრი აუ სარჯია ნუბი. ახ! აა ვიბრიდები. აა ნუბი ახდა. უ უ უ ვახ შენი კვამლა გამიგდო მიდი გიო. მიდი ამ ჟღვინტიან სპაიქს ანახე ძმა, რა შეგიძლია. მიდი გიო. მიდი გიო. ამ ჟღვინტიან სპაიქს რა უნდა? ჟღვლინიანი. Oh baby, come here. შენ გაჭირებულ რა გვინდა? მაგ შარდს გადაგაყლაპეთ. აჰა, მოვიგეთ. პერფექტო მუჩაჩო. შესრულებულია პირველი ხელი. რა არის? კიდე რა ხელი თქვი შენ უგო? ვერ გავიგე. შემდეგი ხელი რა თქვი შენ უგო? ნოკაუთი. ნოკაუთი, შემდეგი ხელი და ბერე ბოლო ჩემ ძმა ბრავბოლი. მეგობრებო, თუ კაიფობთ ამ ვიდეოთი, არხი გამოიწერეთ და ვიდეო დაალაიქეთ გაგრას. დან და და. აუ, ნოკაუთის ძმა პიჩე, წვალა რა უბედურება ჩემი კაინი კაი. უი რანკი. რას იძახი? ნოკაუტის მაპი შეიცვალა ძმა. ბუჩქებს ძმა სად შემოგივარდებიან და სად დაგიტოვებენ? აა what the fuck? მაპნევენ ბრატ. შორია, შორია, შორია. მოდი და ახლოს, ახლოს ლამაზო. ერთი გავიგდეთ, ძალიან კაი, ძალიან კაი, მაგრამ ვინ გაიგდე, მე გავიგდე? არ ვიცი. სუპერ შევინახავ ძმა მეორე ხელისთვის. კაი, ცოტა წავაპნიე, სუპერი მაქვს, მეორე ხელისთვის შევინახავ. ეს რა შვება ძმა? ამ გაჭირებულებთ რა უნდა კი, ამ გაჭირებულებთ რა უნდა. შენ აღარ გატირებს ბიჭო. ისე პროსტო. აა მივხვდი ძმა, პროსტა გეცოდება ეს გაჭირებული მარტო როა და. ეხლა ამან ჰიპერჩარჯი რო აქვს ძმა, აუ ეხლა ამაზე საპასნია ბრატ, ჰიპერჩარჯი აქვს და სამივე სად გაუშვებს ღმერთმა იცის. აუ კი, what the fuck? ო გამომიცვანი ძმა. ვერ ვხედავ ბუჩქებში როა ძმა. So, ელ პრიმო გაგდებულია ძმა. სპაიკი და აქ არის ბუჩქებში. აუ ეხა მოდი სპაიკ. გადის რას მაპნევს ბიჭო? ამა ეხა ძმა რომ მოგვიგოს მე Brawl Stars წავშლი ძმა. <laughs> მეც ეგ. Brawl Stars წავშლი ამ გაჭირებულმა რომ მიიგოს. Easy peasy lemon squeezy bro. You lose. და ჩვენი Brawl Ball-ი კიო. აუ რა კაი მაპია ბრატ. იმენა გაშლილი ველები ბრატ. წავიდეთ ძმაო, წავიდეთ და. გაშლილი ველია ბრატ. ჩავატაროთ თამაში ძმაო. გაშლილი ველია ნახე ძმა რა კაი გაპრიალებულია ბაირონ დინამაიკის მოვაგვარე ბაირონს მოვაგვარე აერი სტუ ნერვის აღარ მაქვს სტუს ნერვი აღარ მაქვს. აუ გაჯეტი. აუ ეხა ტვინს რო გამიბურღავს ვიცი გიო. აუ რა შევა ჩვენიანი? აუ ტიპი ბოტია ძმა. აუ შენი ბაირონი ძმა. აუ ეს თუ წავაგეთ გავგირდი რა. ბიჭო ამ გაჭირებულებთ რა უნდა რა? აუ ფრენკი უნდა შემოვიდა მაინც და მაინც. აი გიო. ძლივს. აღო, ოჩა. El Primo is here. გაშეშება გადმოაგდო. მე შეძლების და გვარა გაშეშება ავიცილიე, მაგრამ გამიგდეს. მოდი ძმა 3-1-ზე გამზოყნეს. შენი მორტისი შუაზე იხევა, აქ არ წამოვიდეს ნუმი არა! არა! აუ, მეკაიფებიან? ეხლა ადიოს მუჩაჩოს. აუ, ბაირონმა გადამიღუნა ძმა ტვინი. Is here. და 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 და. მიდი ხო, მიდი გოლია, გოლია. გოლია აბა რა ბიჭო. არა ძმა, იმე ყველგან ხელი მოვიდა. იასნა ბრა, პერფექტ მუჩაჩო ხელი გამოვიდა კაკრას რა. პერფექტ მუჩაჩო. მოიცა საჩუქრებში რამე მაქვს მეგაჭირებულს. არა, ანუ ყველაფერი ამიღია მე გაჭირებულს, ყველაფერი. აუ, რიკოს ქათამისკინი, აუ, ვერ ვიტან ბრატ. ოხ! ოხ, ძმა, რა მაჩუქა, ძმა, Brawl Stars-მა ეს ძმა ხუთი კრედიტი. ხუთი ბრატ, მეკაიფები, გასაუსარია. გასაუსარია ძმა, ხუთი კრედიტი, ძაო, მალადეს. წაღო Brawl Stars, აუ, 1000 დუბლირება არ მინდა ძმა. 25 ჯემია, მაშინ უნდა გადავიხადო, არ მინდა ძმა, გაიხარე თქვენი იყოს. და ნა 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 ნა. მოკლედ მეგობრებო, აქ დავასრულებ ამ ეპიზოდს, იმედია მოგეწონათ. თქმა უნდა იქნებ არ გამოიძროთ ვიდეო დალაიქოთ და დატოვოთ მეგობრებო კომენტარი. კარგად იყავით მეგობრებო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ, არხი გააქტიურეთ ზარისღილა კი ეხა კი აბა კარგად. ეხლა კი ნახვამდის.